ფსალმუნი 27. შენდა მიუფალო ხმა ვყო, ღმერთო ჩემო, ნუ დასდუმნები ჩემგან. ნუ სადმე დასდუმნე ჩემგან და ვემსგავსო მათ, რომელნი შთავლენან მღვიმესა. ისმინე, უფალო ხმაი ვედრებისა ჩემისაი, ვედრებასა ჩემსა შენდამი, აღპყრობასა ხელთა ჩემთასა ტაძრისა შენისა მიმართ წმიდისა. ნუ მიმზიდავ მე ცოდვილთა თანა და მოქმედთა თანა სიცრუვისათა ნუ თანა წარვწყმედ. მე, რომელნი იტყვიან მშვიდობასა მოყვასისა, მათისა თანა, ხოლო უკეთურებასა გულთა შინა მათთა. მიეც მათ, უფალო, საქმეთა მათთაებრ და უკეთურებისაებრ საქმეთა მათთაისა. საქმეთაებრ ხელთა მათთაისა მიეც მათ და მიაგე მისაგებელი მათი მათვე. რამე თუ არა გულის ხმა ჰყვნეს საქმენი უფლისანი, არცა ქმნულსა ხელთა მისთასა მიხედნეს და ამხუნე იგინი და არა აღაშენნე. კურთხეულა არს უფალი რამე თუ ისმინა ხმაი ლოცვისა ჩემისაი. უფალი, შემწე ჩემდა და მფარველ ჩემდა, მას ესვიდა გული ჩემი და შეწევნულ იქმნა და მხიარულ იქმნეს ხორცნი ჩემნი და მე ნებითა ჩემითა აუარო მას. უფალი ძალ არს ერისა თვისისა და შესავედრებელ არს ცხოვრებად ცხებულისა თვისისა. აცხოვნე, უფალო, ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი და დამწყსენ და აღამაღლენ იგინი უგუნისამდე. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდინ. ამინ.